მოგესალმებით ხალხო ბათუმიდან, ბათუმის ბულვარიდან. შევიკეთ სოციალურიან ადგილიდან ფაქტობრივად და ჩვენი დღევანდელი სტუმარია ბატონი პატაროსი. ბათუმის უნივერსიტეტის პროფესორი. ადამიანი, რომელიც საქართველოს დამოუკიდებლობის მოპოვების დროიდან აპირდება მოვლენებს, რომელიც ამ ქალაქში ხდება და გათხოვილი ვარ დღეს ჩვენ ბევრ საინტერესო თემაზე გვექნება საუბარი. აი, სტუმრები ვართ მედავახო ამ ქალაქში და გვაინტერესებს ამ ქალაქის უახლოესი ისტორია. რა ხდებოდა ამ ქალაქში? ხოთა ხმის წინ და რა ხდება დღეს? ბენზე უკეთეს მოსაუბრეს, ბევრს ვერ ნახავს ამ ქალაქში. წარმოგვადგენთ დამოუკიდებლობის შემოსვლის პროცესი ბათუმში. ჯერერთი რითი არის ბათუმი გამორჩეული? ახლა მე არ ვსაუბრობ გეოგრაფიულ მდებარეობაზე, ან თქვა ტურისტულ მნიშვნელობაზე, ან ეკონომიკურ მნიშვნელობაზე. პირველ რიგში უნდა ავიღოთ ისო, აი ყოფილი საბჭოთა კავშირის დროს, როგორც თქვა, ყველაზე მეტად კონტროლირებადი ქალაქი იყო ბათუმი. და რატომ? იმიტომ რომ ბათუმი ესაზრებოდა ნატოს წევრ ქვეყანას, ანუ თურქეთს ესაზრებოდა და მართლაც ახლა თუ გეკნებათ ურთიერთობა ძველი თქვა ძალოვანი სტრუქტურების წარმომადგენლებთან, ისინი ადასტურებენ იმას, რომ საბჭოთა კავშირში ყველაზე გაძლიერებული, ერთ-ერთი ყველაზე გაძლიერებული, აი უშიშროების თვალსაზრისით ქალაქი და რეგიონი იყო, ნუ ქალაქი ბათუმი და აჭარის რეგიონი, მისი თქვა თიანეთით, იმიტომ რომ აქედან იყო გადასასვლელი თურქეთში და მართლაც მიუხედავად ასეთი ეგრეთ წოდებული სუკისეული ზეწოლისა, ბათუმი არასოდეს არ გამდგარა განზე იმ საერთო ეროვნული საქმეებიდან, რომელსაც საბოლოო ჯამში ქვეყანა დამოუკიდებლობისაკენ მიყავდა. აი, მე მინდა გავიხსენებ იმას, რისი პინადად მონაწილე ვყოფილვარ და რაც მე მინახავს. აი, პირველ რიგში, აი ჩემი გაცნობა ვთქვათ უშუალოდ იგივე ეროვნულ მოძრაობასთან, თუ იგივე ვთქვათ იმ ხელვარებასთან, რაც ახდა ამ დამოუკიდებლობის მოპოვებასთან, იყო 1988 წლის ნოემბრის მიტინგი ბათუმში. ახლა მე ძალიან კარგად მახსოვს, როცა იყო სურვილი ზვიად გამსახურდიასი, მერაბ კოსტავასი და სხვა ეროვნული მოძრაობის ლიდერებისა, რომ ეს მიტინგი ჩატარებულიყო ღვთისმშობლის შობის ეკლესიის მიმდებარე ტერიტორიაზე, მაგრამ ის გადაკეტეს მძიმე სატვირთო ავტომობილებით და იქ პრაქტიკულად შეუძლებელი იყო მიტინგის ჩატარება და მე ეგრეთ წოდებული ანგისის სტადიონზე ფეხით გამართა რამოდენიმე ათასი ადამიანი მერაბ კოსტავასა ზვიად გამსახურდიას ხელმძღვანელობდა და იქ ჩატარდა პირველი დიდი მიტინგი ბათუმის თანამედროვეობაში. ეს იყო პირველი შეხვედრა ბათუმისა და იმ დიდი ეროვნული მიტინგისა, რომელთაც ხათაშორის არც თბილისი იყო იმ პერიოდში განებირებული რამოდენიმე ათეულათასიანი მიტინგები და ერთ-ერთი პირველი ბათუმში ჩატარდა და ამას მოყვა ის აღმავლობა, ის ეროვნული მოძრაობის აღმავლობა და ერთ-ერთი საკმაოდ, როგორც თქვია, დიდი მიმართულება იყო აჭარის მიმართულება მისი სპეციფიკიდან გამომდინარე. ახლა რაში გამოიხატა ის, რომ მაგალითად აქ აკონტროლებდნენ უფრო მეტად საზოგადოებას? აი, ამან რაიმე გავლენა ეროვნული მოძრაობის აი აქ ფესვების გადგვაზე მოახდინა? ანუ რა თქმა უნდა, ახლა პირველი გავლენა იყო ის, რომ აქ ბათუმიდან, თვითონ ბათუმის ცენტრშიც, ბათუმიდან რამოდენიმე კილომეტრის დაშორებით იდგა სასაზღვრო ნაწილი, რუსეთის სასაზღვრო ნაწილი, სადაც სახურობდნენ ქართველები და ახლა ნუ წარმოიდგინეთ, რომ დღესაც კი 30 წლის შემდეგ დამოუკიდებლობის მოპოვებიდან არიან ისეთი ქართველები, რომელიც დღესაც კი რუსეთისაკენ იყურებიან, შეიძლება მამამდე თქვა და ახლა წარმოიდგინე კომუნისტების დროს მანდატჩადებული ადამიანი რამდენად ეწინააღმდეგება ახალ აღმოცენებულ ეროვნულ მოძრაობას. თუმცა მაშინაც იყო ის ახალგაზრდები, რომელიც არაფერს არ ეპუებოდნენ და აი დღეს ისინი საკმაოდ ცნობილი ადამიანები არიან მთელი საქართველოს მასშტაბით, რომელიც ახალგაზრდულ მოძრაობას და აი თქვა იმ მოსწავლეებს თუ იმ სტუდენტებს ედგათ სათავეში, რომლებიც იმ დროს ხელმძღვანელობდა. ახლა თუ მასზე არ ეკნებოდა რაიმე ზეწოლას,
შესაძლოა იქნებოდა პარტიის წევრ მამაზე, პარტიის წევრ დედაზე, თუ თქვა დასაქმებულ ადამიანზე და ეს ჩვეულებრივი ამბავი არის ახლა, მაგრამ მიუხედავად ამისა, აქ ყოველთვის მაღალი მუხტი იყო ეროვნული მოძრაობისა და აი სპეციფიკა რაში მდგომარეობდა. აი ავტონომიური რესპუბლიკა და სხვადასხვა შემთხვევაში აი ძალიან ჭალებში ცუდად თამაშობდნენ ავტონომიური რესპუბლიკით. ახლა ცუდად თამაშობდნენ რაგაგებით ახლა თქვა აი მე მახსოვს შემდგომში უკვე როცა 1990 წლის არჩევნები ჩატარდა, ნუ აჭარამაც რა თქმა უნდა მთლიან საქართველოს ერთად მისცა ხმა გვალმაგიდას თავისუფალ საქართველოს, აქედანაც ახლა დეპუტაცია რომელიც იქნა არჩეული გვალმაგიდას წარმოადგენდნენ უმეტესი ნაწილი, თუმცა კომუნისტები ჩევიდნენ ახლა მაჟორიტარები თქვა ძირითადად კომუნისტური პარტიის წევრები, თუმცა შეიძლება ითქვას რომ ის კომუნისტები რომლებიც პირველ უზენაეს საბჭოში იყვნენ არ იყვნენ ის კლასიკური კომუნისტები, და ჩვენ ვიცით ყველამ რომ მათ ყველამ გარდა ერთისა ყველა მოაწერა ხელი საქართველოს დამოუკიდებლობის დეკლარაციას და ნუ ერთმა შეგნებულად არ მოაწერა სერგო რიგვამამ არ მოაწერა ხელი შეგნებულად დამოუკიდებლობის დეკლარაციას, მისი არგუმენტი მდგომარეობდა იმაში რომ ჩვენ კომუნისტური პარტია ხალხს არ შევპირვები ვარ დამოუკიდებლობის გამოცხადებას და აი სხვადასხვა მე თვითხილველებიდან ვიცი რომ პირდაპირ აი ძალადობდა სხვა დეპუტატებზე რომელიც ხელს აწერდა და ეჭუბებოდა მის თანაპარტიელ კომუნისტებს რომლებიც მიდიოდნენ და დიდი სიხარულით აწერდნენ ხელს დამოუკიდებლობის დეკლარაციას. ახლა აი ესეთი ის იყო, მაგრამ ახლა ისე თუ დაუბრუნდებით ამ ნათქვას ის ძველი კომუნისტები უკვე ისე ეგრეწოდებული ჩეკისტები, ტყავის ქურთუკიანი ჩეკისტები ისინი აღარ იყვნენ რა თქმა უნდა, არც მენტალობით, არც თუნდაც სურვილის მხრივ და ნუ საბოლოო ჯამში ახლა აღმოჩნდა რომ ყველანი უჭერდნენ მხარს გულის გულში მაინც ვიადგამსახურდიას, თუმცა მე სიტუაცია გარკვეულწილად შეიცვალა და ახლა საინტერესო მომენტი იყო საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებას როგორ შეხვდა ბათუმ. აი მე ძალიან კარგად მახსოვს ეს სიტუაცია, არავინ არ იცოდა, აი თვითონ დეპუტატებმაც კი არ იცოდნენ რომ იმ დღეს ხდებოდა საქართველოს დამოუკიდებლობა, ხელი ეწერებოდა დამოუკიდებლობის დეკლარაციას. ეს ალბათ იცოდა 253 ხელმომწერი დეპუტატიდან, ალბათ 15-მა კაცმა იცოდა მხოლოდ და მხოლოდ რომ ეს იყო დამოუკიდებლობის გამოცხადების დღე და დეკლარაციაზე ხელმოწერეზე. მითუმეტეს ქალაქებში არ იცოდნენ და 1991 წლის 9 აპრილს ხდებოდა საერთო სამგლოვიარო მიტინგი. ნუ 2 წლის თავი 9 აპრილთან 99 წლის 9 აპრილთან დაკავშირებით 2 წლის თავი და აი მე მახსოვს მოვდივართ სამგლოვიარო მიტინგზე რომელიც პირდაპირ ეთერში გადაიცემა რადიოთი პირდაპირ ეთერში და დღევანდელი მოსწავლე ახალგაზრდობის პარტიას სადაც დიდი ხედგას იქ იყო რადიო და სწორედ იქ გამოაცხადეს რომ პირდაპირ ეთერში გადიოდა უზენაესი საბჭოს სხდომა და სადღაც 12 საათისთვის გამოცხადა რომ ხელი ეწერება დამოუკიდებლობის დეკლარაციას და ბათუმში მიტინგის წამყვანებმა შეცვალეს და პირდაპირ განაცხადეს რომ ჩვენ ვიმყოფებით სამგლოვიარო მიტინგზე რომელიც გადაიქცა სასიხარულო ამბის მონტანა და სასიხარულო მიტინგა და ნუ როგორც იტყვიან ეს სამგლოვიარო ნოტა უკვე შეიცვალა დამოუკიდებლობისაკენ და დამოუკიდებლობის მოპოვების ნოტისაკენ და ახლა აქ ახლა როგორ ვითარდება სიტუაცია, ცოტათი ადრე აი ახსოვთ ახლა მთელ საქართველოს ახსოვს ახლა ბათუმს განსაკუთრებით, როცა უზენაესი საბჭოს თავმჯდომარედ ინიშნება ასლან აბაშიძე. ეგრე ნუ ასანაბაშიძე სანამ მაგამდებილოთ, აი სანამ მოვლენებს გავყვებით, თვითონ ეს დამოუკიდებლობის მოლოდინი ადამიანებს რომლებიც ზეიმობდნენ, რომლებიც ტიგზე გადადიოდნენ ამ საორგანიზოდა, აი თუ შეგიძლიათ რომ აგვიწეროთ რა მოლოდინი ქონდათ, რა სელოდნენ, აი რა წარმოდგენა ქონდათ დამოუკიდებლობაზე? კი ბატონო, ეხლა ფიქრობთ რა მომავალში რა ელოდოთ თუ დამოუკიდებლობას მოიპოვეთ? აი ქვეყანა ჩანდა როგორც იტყვიან ნათელ ფერებში, მომავალი ჩანდა ნათელ ფერებში, არავინ არ ფიქრობდა არც ეკონომიკურ მდგომარეობაზე, არავინ არ ფიქრობდა საგარეო კავშირის ურთიერთობებზე, არავინ არ ფიქრობდა თქვათ დიპლომატიური მოსახლეობის განწყობას, ყველა მიცოდა რომ საქართველოს როდესაც გახდებოდა დამოუკიდებელი ეს იქნება
იქნებოდა ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ქვეყანა. ეხლა აი ეგრეთ წოდებული თქვათ მითი იმის შესახებ, რომ ბორჯომი და ჩაი გვარჩენს ქართულს, ეს მოსახლეობის უმეტეს ნაწილში ეს გამჯდარი იყო და დებატებსაც მოვისმენით ამის შესახებ, აი ესეთ პარკებში შეკრებილი ადამიანების დებატებისა, რომ თქვათ აი ქართული ჩაი თემსოფლიოში პირველი ხარისხის ჩაია და ქართულ ბორჯომს ანალოგია რა თემსოფლიოში და ჩვენ რა დაგჭირდება, არაფერია დაგჭირდება და გავყიდით და გარგავით. ხო, ანუ გავყიდით ყველაფერს და დამთავრებულია ყველაფერი ჩვენ არაფერია და მაგრამ ეხლა ალბათ იყვნენ ადამიანები, ვინც რეალობას აღიქვამდნენ ეხლა და აი პირველ რიგში ალბათ კი არა დადასტურებით მე შემიძლია გითხრათ, რომ ეს იყო ზვიად გამსახურდია, რომელიც რეალობას აღიქვამდა და იმიტომ რომ მან თქვა, რომ ბრძოლა დამოუკიდებლობისათვის აწიწება. ანუ ბრძოლა ჩვენ კი არა მოგვიგიან დამოუკიდებლობა, ჩვენ კი არა მივიღეთ დამოუკიდებლობა, ანუ ჩვენ უნდა დავიწყოთ ბრძოლა დამოუკიდებლობა. მართლაც აღმოჩნდა, რომ იმ დროს უკვე საჭირო იყო ბრძოლა, თუმცა იყვნენ ადამიანები ეხლა ნუ აჭარაში, მთელ საქართველოში, რომლებსაც საქილიკოდაც კი არ ყოფნიდათ საქართველოს დამოუკიდებლობა, რომ აი რა საქართველოს დამოუკიდებლობა, რუსეთი რომ არისო ჩვენ რა გვეშველება, თურქეთი შეგუჭამს მაგალითად, ეხლა დღესაც შეხვდებით ხო ესეთ არს, რომ აი თურქეთი შემოვა და რაღაც რომ არ ყავდეს აპირწონეთ რუსეთი და ასე იყო რა თქმა უნდა მაშინაც და აი მაშინ უფრო აი ვთქვათ აი ასაკობრივ ჯგუფება თუ დავყოფთ ამ ადამიანებს ეხლა აი უფრო ხანში შესული ადამიანები, სადღაც 50 წლის ზემოთ ადამიანები, ისინი ვინც ვთქვათ აი მეორე მსოფლიო ომამდე დაბადებული და ვთქვათ ამ ომგამოვლენი, ისინი ფიქრობდნენ რომ აი ძმურ კავშირში უფრო ძლიერები ვიქნებით საბჭოთა კავშირში და ვიდრე დამოუკიდებელ საქართველოს. მართლაც ახლა საქართველო მესამე იყო, ვინც გამოაცხადა დამოუკიდებლობა, ლიტვა, ლატვია და მეორე იყო საქართველო, რომელმაც გამოაცხადა დამოუკიდებლობა. მართლაც ახლა რეალური მომავალი ბუნდოვანი იყო, თუმცა ნაბიჯ-ნაბიჯ ყველაფერი გაკეთდა. ხალხის აღდგენა უმაღლეს დონეზე იყო. ნუ ახლა ვთქვათ თუნდაც სიმბოლოებისადმი პატივისცემა, თუნდაც იგივე ვთქვათ ის ერთიანობა, ის სიყვარული, ის ურთიერთ გვერდში დგომა მოსახლეობაში იყო. მაგრამ ნუ მე ახლა შესაბამისად ახლა ვიცი თუ რაც მოხდა და როგორც მოხდა და ამაში შეიძლება ითქვას, რომ ნუ იმ მოვლენებსაც იმ დროინდელ მოვლენებს და აი სხვადასხვაის აი ძალიან მე ყოველთვის ფიქრობდი და ეხლაც ამაზე ვარ, რომ არა მოსკოვის პუტჩი ყველაფერი კარგად წარიმართებოდა საქართველოში და ალბათ საქართველო ნაბიჯ-ნაბიჯ რაღაცას მიაღწევდა, იმიტომ რომ იქ პოლიტიკური სიტუაცია უკვე ლაგდებოდა პრაქტიკულად საქართველოში უკვე 1992 წლის გაზაფხულზე უკვე დადგენილი იყო, რომ უნდა ჩატარებულიყო რიგარეშე საპარლამენტო არჩევნები, ეს უკვე გადაწყვეტილი იყო რიგარეშე საპარლამენტო არჩევნები, მაგრამ ნუ მე ამაზე უკვე ეგრეთ წოდებული დესტრუქციული ძალები აღარ წასულა. მე მინდა ესე 91 წლის სადღაც მარტის პერიოდს დაუბრუნდე, იგივე ვთქვათ აი საქართველოს დამოუკიდებლობა აი რითი იყო ვთქვათ ჩვენი დამოუკიდებლობის სიძლიერე. სიძლიერე იყო რეფერენდუმით. ანუ ბათუმის ამბავს რო დაუბრუნდი. აი ბათუმის ამბავს მე აი გეტყვით ახლა ბათუმის ამბავი მაგალითად ახლა აი აქ ბათუმში აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარედ ინიშნება ასლან აბაშიძე, რომელიც იყო ბათუმელი, ნუ წლების განმავლობაში აქ ნუ ჯერ მაშინდელი ტექნიკუმის დირექტორი იყო, ნუ მე მინისტრის თანამდებობაზე იყო, მე მინისტრის მოადგილე იყო საქართველოს კომუნისტების დროს. კომუნისტების დროს, დიახ. და აი სხვათაშორის ავიმოთ ეს აი როგორ აღმოჩნდა ზვიად გამსახურდიას გვერდით ახლა. მაშინ გაიჟღერა ესეთმა ფრაზებმა და ესეთმა რეალობამ, რომ მემე დაბაშიძე და კონსტანტინე გამსახურდია იყვნენ უახლოესი მეგობრები და როცა კონსტანტინე გამსახურდია თურქეთში ციხეში იყო, მემე დაბაშიძემ გაათავისუფლა კონსტანტინე გამსახურდია ციხიდან და აი სურათებიც დაიბეჭდა იმდროინდელ პრესაში კონსტანტინე და მემე დაბაშიძე და ეხლა მე ნამდვილად ვერ ვიგე ხა აქ არქივებში უნდა ჩაჯდომა და რეალობის ნახვა, მაგრამ
არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ ეს ფალსიფიცირებული იყო. ანუ ზვიად შეუტანეს სურათი, მემე და ვაშიძე კონსტანტინე გამსახურდია და დაარწმუნეს, რომ თუ ანუ ზვიადი კადრებს ეძებდა ქვეყნის მასშტაბით, რომ რა თქმა უნდა ეძებდა. რა თქმა უნდა ეძებდა, იმიტომ რომ ახლა წარმოიდგინეთ, აი ცნობილი ფრაზა, ეს კგბ-ს აგენტია, ახაც მოქმედებდა რა თქმა უნდა, მაგრამ გამსახურდია სჭირდებოდა ხალხი, რომელიც თუ მაგალითად ჩავთვლით, რომ სადღაც 30% ეხლა ან აქტიური ან არააქტიური უშიშროების აგენტი იყო, ეხლა მას ჭირდებოდა და ეხლა წარმოიდგინე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა, რომელიც მეთაურიც უნდა დაინიშნოს, არა? ეხლა აქ არ უნდა ყოფილიყო, ან კომუნისტი აქ არ უნდა ყოფილიყო, თქვა რაიმე დისტანტირებული პიროვნება, არა? და ბოლოს არჩევანი შეჩერდა ასლან აბაშიძე, როგორც ამბობენ, ფალსიფიცირებით მოხდა ამ სურათი და შეიძლება გამსახურდია დაარწმუნოს, რომ ასლან აბაშიძე მემე და აბაშიძე შვილიშვილი რომელიც საქართველოს ერთიანობისათვის იბრძოდა, არის კაცი, რომელიც გაუქმებს აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკას და გაუქმდება აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკას, ნუ მე ეხლა სამბაშიძე საწავიდო და არავინ არ იცის და საქართველო გახდება ისეთ აჭარა გახდება საქართველოს ჩვეულებრივი წევრი და ამაზე სხვათაშორის აი იყო მსჯელობაც, რომ აი გაუქმდეს თუ არა აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკას. მაგაზე როგორი წარმოდგენა არსებობდა აი საბჭოთა პერიოდში აი ავტონომიის შესახებ და რამდენად აი აქ აკაურ ადამიანებს ეს ავტონომია რამე ღირებულებას წარმოადგენს და როგორ ეს საბჭოთა კავშირის დროს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკას ისეთი დიდი ღირებულება აი ისეთი აი გონებაში ჩამჯდარი ღირებულება ანუ მენტალური ღირებულება არ ქონდა ეს იყო და ახლაც არის სახელმწიფოებრივი წარმონაქმნე, სხვადასხვა არქივებში არსებობს საბუთები, როდესაც აი ალიოშა სვანიძე იყო აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ცაკის აღმასრულებელი კომიტეტის თავმჯდომარე, მისი წერილი არსებობს, რომ აი აჭარის ყვირი როგორი ხალხი არის და როგორ არიან ისინი და რა შეიძლება გაკეთდეს აქ და ახლა მე ვფიქრობ, რომ ისეთი ზეწოლა, რომელიც 90-იან წლების აი 90-91 წლებში იყო ავტონომიის გაუქმებას, არ უნდა ყოფილიყო, არასწორი იყო, იმიტომ რომ ამან უკუ რეაქცია გამოიწვია ხალხში და შემდგომში ახლა აი უწოდოთ მათ აგენტები, რომლებიც დადიოდნენ მთიან აჭარაში ძირითადად და ხალხს არწმუნებდნენ, ავტონომია გაუქმდა, თქვენ აქ ვინ ვაჭერებ? თქვენ გაგიყვანებენ თურქეთში, ყველას გაგიყვანებენ თურქეთში. აქ ვინ მოგცემს იმის საშუალებას, რომ შენთვის ილოცო? ვინ მოგცემს იმის საშუალებას, რომ მუსულმანური სარწმუნოება აღიარო? შემოვლენ ქართველები და დამთავრებენ. ესენი გაშიფრული აგენტები იყო. აი სხვათაშორის ახლა აი იმდროინდელ პრესას თუ გადავავლებ თვალს, ძალიან აი საინტერესო რაღაცეებს ვნახავთ. აი მაგალითად ტარიელ ფუტკარაძე, რომელიც იყო ბათუმის პრეფექტი, და ტარიელ ფუტკარაძისა დავით ბერძენიშვილის პაექრობა ავტონომიურ რესპუბლიკასთან დაკავშირებით. ტარიელ ფუტკარაძე, იგივე სანდრო ბერიძე, ტარიელ ფუტკარაძე იყო ბათუმის პრეფექტი, სანდრო ბერიძე იყო ქედის პრეფექტი. ესენი იბრძოდნენ ავტონომიის გაუქმებისაგან. აი მოსახლეობაში ხელწერები რიგდებოდა, ისინი დადიოდნენ ხალხში და აი თქვა ეუბნებოდნენ, რომ არაფერი არ არის, ეს ავტონომია არის ხელოვნურად წარმოქმნილი რაღაცა, იმიტომ რომ ჩვენ ერთი ვართ, ენა, თქვა კულტურა, ყველაფერი ერთი გვაქვს, არაფერი გასაყოფი არ აქვს და არაფერი არ აქვს ავტონომიით, მაგრამ ახლა ავტონომია მაინც, მაგრამ შემდგომში უკვე ასლან აბაშიძემ იმისათვის, რომ მას გაემყარებინა აქ თავისი პოზიციები, სწორედ ამაზე დაიწყო აპელირება. აი ავტონომიაზე დაიწყო პირველი და აი ჯერ კიდევ ასლან აბაშიძე სრულად არის ყარჩეული უზენაესი საბჭოს თავმჯდომარე და აი ამ ტერიტორიაზე აი აქ იყო უზენაესი საბჭოს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრთა საბჭო და აი ამის წინ უზარმაზარი მიტინგები ტარდებოდა. ანუ იყო ასლან აბაშიძე კანდიდატურა და იყო როსტომ დოლიძე. ეს იყო ბათუმის აღმასკომის თავმჯდომარე და აი მათ შორის უნდა გადამწყდარიყო ვის მისცემდნენ ხმას ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარე და ასლან აბაშიძემა იმ დროს მოახერხა ისო ზემო აჭარიდან ჩამოიყვანა დიდი რაოდენობის მოსახლეობა, რომელმაც არაფერი არ იცოდა, რისთვის მოდიოდა, უბრალოდ მათ უთხრეს, რომ საფრთხეში დგას აჭარის ავტონომია და წამოდი და დაგვიცავთ. ჩამოიყვანა ეს ხალხი
ჩამოიყვანა ეს ხალხი და პრაქტიკულად ახლა აი იმ დროს აი აქ მაშინ ჩამოსული იყვნენ თეიმურაზ ქორიძე იყო ჩამოსული მურმან ომანიძე იყო იმ პერიოდში ჩამოსული აქ და ნუ საქართველოს ზნე საბჭოს ანუ ფაქტია რაღაც დაპირისპირება გამო ძალიან დიდი დაპირისპირება და სხვათა შორის აი ამ ეს დაპირისპირება რომ ესკალაციამდე არ მივიდა ეს არის კიდევ მე ვიტყვიდო ზვიად გამსახურდიას დამსახურება კიდევ და ეროვნული იმ დროინდელი ეროვნული მოძრაობისა რომ აი 91 წლის აი მარტის დასაწყისში რომ ეს არ მივიდა რაღაცა ესკალაციამდე და ძალიან მძიმე სიტუაცია რობარ ჩამოყალიბდა და ანუ ამ ზეწოლით აირჩიეს აი წარმოიდგინეთ როგორი პარადოქსია უზენაესი საბჭოს თავმჯდომარედ ირჩევენ პიროვნებას რომელიც არ არის ამ საკანონმდებლო არჩევით ორგანოს წევრი. ასანაბაშიძე არ იყო ამ ორგანოს წევრი. ასანაბაშიძე იყო თბილისში ერთ-ერთი მინისტრის მოადგილე და ჩამოიყვანეს და დასვეს აქ ჯერ მოვალეობის შემსრულებლად, ნუ მე უკვე აირჩიეს ავტონომიური რესპუბლიკის პროცედურის დარღვევით მოხდა. რა თქმა უნდა პროცედურის დარღვევა იყო. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ახლა საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარედ ირჩევა პირი, ვინც წევრი ამ საკანონმდებლო მელები როგორ შეხვდნენ ამ უარყოფითად მე შემიძლია ვთქვა რომ უარყოფითად შეხვდნენ იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ რა ბათუმელების ძირითადი ნაწილი მხარს უჭერდა როსტომ დონიძეს იმ დროინდელი ავტონომიის გაუქმება უნდა და ბათუმელები ახლა რა არის იცით აი ხალხი აღდგინებული იყო აი ბათუმი ქალაქ ბათუმს უნდოდა ავტონომიის გაუქმება და ალბათ მზად იყო ბათუმი იმისათვის, აი მე კიდევ გეუბნები და ბათუმის პრეფექტი ტარიელ ფუტკარაძე პირადად ედგა სათავეში ავტონომიური რესპუბლიკის გაუქმებას. და ბერძენიშვილი მოეწირა ამბობს. აი რა, აი სხვათა შორის ნუ შემდგომ ეხლა ბერძენიშვილი სხვა პარტიის წარმომადგენელი იყო, ტარიელ ფუტკარაძე იყო გვალიმაგიდის წარმომადგენელი, ბერძენიშვილი რესპუბლიკური პარტიისა და ეხლა ნუ ეს იყო პარტიული დაპირისპირება თუ იდეური, მე არა მგონია იდეური დაპირისპირება, აქ იყო უფრო პარტიული ნიშანთვის შემებით დაპირისპირება რა თქმა უნდა და აი თქვა აქედან გამომდინარე ხდებოდა ის სიტუაცია რომ პრაქტიკულად აი იმ დროს ჩაეყარა საფუძველი და იმ დროს ეყრება საფუძველი ასან აბაშიძის როგორც ბჭყალებში აჭარის გადამჩენელის როლის მორგებას. ნუ ამას სავარაუდოდ დანარჩენ საქართველოში განვითარებულმა მოვლენებმა შემოწმო 92-91-ში არა აი 91 წელს თუ მივყვებით ეხლა საქართველოს დამოუკიდებლობა ის გამოცხადა ახლა ასან აბაშიძე იყო საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე ისევე როგორც არძიმბა იყო უზენაესი საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე და ასან აბაშიძე იყო საქართველოს დამოუკიდებლობის დეკლარაციის ხელმომწვე ნუ არის ახლა ხო დამოუკიდებლობის დეკლარაციის ხელმომწვე ანუ მაშინ რა თქმა უნდა ასან აბაშიძე არ გამოდიოდა სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ ну შეიძლება ესეც გარკვეულწილად გადატანით მნიშვნელობით აღნიშნოთ არა უფრო მეტიც ზვიად გამსახურდია 1991 წლის 19 აგვისტოს მოსკოვის პუტჩის დროს ზვიად გამსახურდია ასლან აბაშიძე დანიშნა საკუთარ წარმომადგენელად რუსეთის არმიასთან მოლაპარაკებების პირობებში და ნუ ასლან აბაშიძე თბილისში იყო იმ პერიოდში და ეგრეთ წოდებულ საკმოსთან მოლაპარაკებებს ასლან აბაშიძე მართავდა ეს რეალობა საიდან ხოდა ეს ბექგრაუნდი ასლან აბაშიძე ეს რუსეთთან მოლაპარაკება ეწარმოებოდა ალბათ იგივე წარსულიდან გამომდინარე თუნდაც იგივე იქედან გამომდინარე რომ იმ დროს ბათუმში რუსების ჯარი იდგა და აბაშიძემ მათთან საკმაოდ კარგი ურთიერთობა დაამყარა და ალბათ აქედან გამომდინარე თუნდაც განვიხილოთ ის ფაქტიც და ისიც დაუშვათ რომ ასლან აბაშიძე იყო უშიშროების გარკვეულად აიქლა მე ამას მტკიცებულებით ფორმაში რა თქმა უნდა ვერავინ ვერ იტყვის ამას, მაგრამ შესაძლებელია მისი განხილვაც, რომ ასლან აბაშიძე იყო უშიშროების წარმომადგენელი და ასლან აბაშიძე ისევე როგორც სხვა პიროვნება, ზვიად გამსახურდიას, შოუფუთეს და მიაწოდეს თქვა. შეიძლება ესეთი რამის დაშვებაც შესაძლებელია ესეთი რამისა. მაგრამ მე ახლა თქვათ ახლა რა ხდება, თქვათ ზვიად გამსახურდიას, მაინც იმედი ქონდა ასლან აბაშიძის. მაინც ქონდა იმედი, ახლა აქ რა ხდება აი სხვათაშორის მე მინდა გავიხსენო 1991 წლის 30 აპრილი როცა მოკლეს ნოდარ იმნაძე
ეხლა მე სიღრმეებში არ ჩავალ, ეხლა იმიტომ რომ ეს მაინც გაუხსნელი საქმეა და ფაქტია რომ მოკლეს ნოდარ იმნაძე არა, ნუ იქ ვიზბრალდება, როგორ ბრალდება ეხლა ეს როგორ გაგხსნელი აქ საქმე და სასამართლო გადაწყვეტებას ახსენებ. ასანაბაში ძიანგულელი გადაც ის არის. გადამეტება სასამართლო გადაწყვეტება არსებობს. კი, მე ვერაფერს ვერ ვიტყვი ამასთან დაკავშირებით, მაგრამ ფაქტია რომ ნოდარ იმნაძე მოკლეს მის კაბინეტში, ასან აბაშიძის კაბინეტში, იქვე იყო მურმან ომანიძეც და აი მაშინ დაიჭრა მურმან ომანიძე, დაიჭრა ასლან აბაშიძე, აი ბათუმელებს ახსოვთ ახლა აი როლინგებიანი ასლან აბაშიძე და კისერშეხეული ასლან აბაშიძე, რომელიც კარგახნის განმავლობაში ატარებდა ამ სახლს, რომ დაიჭრა მაშინ. მაგრამ ახლა რა არის, იცით, ახლა არ ვიცი, ახლა საკონსტიტუციო სასამართლო არის, აი მე მაქვს პირადად ნანახი, უფრო გვიანო სადღაც 19 17 18 წელს ში ნოდარ იმნაძის ყოფილი კაბინეტი. ნოდარ იმნაძე იყო აი როგორ შეიძლება ითქვას, აი ჩუბინი მსროლელი როგორც თქვიან რა. ნოდარ იმნაძეს შეაწოდა კარი. ხო, ნოდარ იმნაძეს მის საკუთარ სავარძლიდან აქვს ვარდი დახატული ტყვიებით. ეხლა არ იქნება რა თქმა უნდა შემორჩენილი. ვარდი ქონდა დახატული წერზე. და ეხლა იმის თქმა რომ ნოდარ იმნაძემ ესროლა ასლან აბაშიძეს და მურმან ომანიძეს და ვთქვათ აცილა შეუძლებელია, იმიტომ რომ მე მგონი მურმან ომანიძე მარჯვენა მხარში იყო დაჭრილი და სადღაც ასლან აბაშიძეს აქ მოხდა. ან ეს იყო თუ ნოდარ იმნაძემ ისროლა მაშინ წინასწარ ისე იყო გამიზნული რომ მხოლოდ დაეჭრა და არ დაეზიანები ეს ხალხი არ გარდაცვლილიყო, მაგრამ ფაქტია რომ ნოდარ იმნაძე დაიღუპა მოკლეს იმ კაბინეტში. ეს რომელი წელია დაახლოებით? 1991 წელს 30 აპრილი. ანუ ჯერ კიდე ზვიადია ამ დროს? რა თქმა უნდა ზვიადია, ზვიადის დროს მოხდა ეს. რა თქმა უნდა, დამოუკიდებლობა გამოცხადებულია სადღაც 20 დღისა პირველი მსხვერპლი იმ დროინდელი დეკლარაციის გამომწერებისა იყო ნოდარ იმნაძე. სორაზე ძალიან დიდი როგორც თქვიან სახელის მქონე ადამიანი და ძალიან დიდი მაყურებლისთვის რა თქვა ვინ იყო ნოდარი? ნოდარ იმნაძე იყო ეროვნული გამათავისუფლებელი მოძრაობის ლიდერი არა მარტო აჭარაში, არამედ მთელ საქართველოში. აი ეს იყო რა ვიცი ძალიან დიდი პიროვნება იყო თავისი ეროვნული მისაფერ. ნუ ეს იყო ნუ პოეტიც იყო რა თქმა უნდა ძალიან განათლებული ადამიანი იყო და რეალურად როცა ასლან აბაშიძე დანიშნეს უზენაეს საბჭოს თავმჯდომარე, მოადგილე დაუნიშნეს ნოდარ იმნაძე უკვე როგორც ეროვნული ძალების განმანეიტრალებელი. ანუ ეგ ორიო თბილისიდან იყო ფაქტობრივად. არა, ნოდარ იმნაძე ბათუმელი იყო. ნოდარ იმნაძე ბათუმში ცხოვრობდა, ნუ ძირეული ბათუმელი იყო და მერე ასლან აბაშიძე იმასაც ამბობდა, რომ ესეთი ადამიანიო წაიყვანესო და თბილისში პანთეონში დაკრძალესო, საბურთალოს პანთეონში არის დაკრძალული ნოდარ იმნაძე და ამაზეც გარკვეულწილად როდესაც ასლან აბაშიძეს დაჭირდებოდა რაიმე ეგეთ წოდებული ვარყოფითის თქმა ცენტრის შესახებ, ამასაც იხსენებდა, რომ აი ეს ტერორისტი წაიყვანეს და დაკრძალეს პანთეონში და მართლაც ახლა იქ დაიკრძალა. და რეალურად ახლა აი ამის მერე უკვე ასლან აბაშიძეს უკვე აქ ეგრეთ წოდებული მუხრუჭი შემაკავებელი ფაქტორი უკვე აღარ ყავს. ანუ არსებობს საჭაის უზენაესი საბჭო, 91 წელს კიდევ ფუნქციონირებდა, მაგრამ ცოტა მოგვიანებით უკვე დაითხოვა და თქვა ასლან აბაშიძემ უკვე დაითხოვა ეს უზენაესი საბჭო. ახლა ანუ ერთ პიროვნული მართველი როგორ ჩამოყალიბდა? აი როგორ ჩამოყალიბდა, იმიტომ რომ ახლა ასლან აბაშიძე თავის და ეს 91-ში ვერ იყო ერთ პიროვნული მართველი, ვერც 1990 აი პუტჩის შემდგომ უკვე 92 წლის იანვრის შემდგომ, როცა აი საქართველოსი სიტუაცია არ როგორც თქვიან, აი არავით პატრონი არ იყო ეგრეთ წოდებული საქართველოს აი დროებითი სამხედრო საბჭო, მერე დროებითი სახელმწიფო საბჭო და ნუ მერე შემდგომში არჩევნები, არა ასლან აბაშიძე უკვე გარკვეულწილად თავისი ფესვები გაიდგა უკვე აჭარაში მთლიანად. აი შემოიკრიბა, იგივე უზენაესი საბჭო დაითხოვა, იმიტომ რომ გადაწყვიტა, რომ თავის თავს უწოდა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მეთაურს.
Ai eseti, dar nu ragața, aveți albat arsa, dar are autonomie, respublic, metauri, eseti, sa gata, arsa, dar s-o da moguia nebici cu ragața paradoxe, bici pohtama, sa da gata, i-am dat gerda, ima s-o bico, acea este autonomie, respublic, zene, i-am dat gerda, ucoda, acea este autonomie, respublic, metauri. Iho, acea este autonomie, respublic, ministra, sa ce magra, e ca ministra, sa ce stau jumătate, răspunda, ai rogorcit cu ea, țalia numi, holo, sahelli, condam asta, albat automobilie, sa cure, mete, aranaire, toată cavalina ar conta. Pirveli, iho, asta n-a bașit. Autonomie, respublicis metaure, romelic, practiculată, nu e ca acă, rogorc, autonomie, respublicis, holo, naire, sa ministru ar se uda, garda, tau dat sușa, da, garda, sa care usa, peta sa ministru e bisa, holo, sa ministru ar se uda, nu, rață, centralul helisuplebași, iho, sa ministru e hvela, iho, te, tati, mișonovani, pactia, roba, mohtara, anu, centralului გადასახადების ადმინისტრირება, რომელიც ხდებოდა აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში, რჩებოდა ადგილობრივ ბიუჯეტში, აბაშიძის პერიოდი განკარგულებით. ეხლა რა ხდებოდა? Ai tăiese celebis când mă lobaș, anu, sa bugetul sistemă mașină rogori cu egrețul, chatulebis sistemă e cu anu, sa cartolos republica, anu, aset sa helțul de visagatos republica, centralul bugete, tanha sa zeuda, cea este autonomie republica, este buget, cea este autonomie republica, este buget, ia ca crebilica, da sa hadeb, stoatul, te rege tu, acțizi tu, sa bajoga da sa hade, s-ar pi sa bajodan, batumi sa zvo, sa va ce un avsat guridan, sa bajoga da sa hade, numeiți mașina zeuda, te rege tu, acțizi da, scoaga da sa gade, tu ca ce musa lu, mogebis gade sa gade, iar romeni centralul buget, scutul lui Leho, a gade, are exam neboda, arceti. Dar atom, imitoro, ai scoada și o să scrie boda, arcem nebiscin, roca, ai calep și ce sunt, scoav de boda, urtie toba sensa da region șoris, este te termine ca moi că neboda mașin, da ai mașin ca modioda, asta n-a bașidze, da sa obroda, ai me mindoda, patum și tauis pali economicuri zoni șecuna, centrma e sarga, ketar, tagwaneba, centr sa au საგარტო აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკის ბიუჯეტის დავალიანება ამდენი ციფრების გამოიტანნენ რომ ეს დავალია ამიტომაც არ ვიხდით ამ თანხებს ეს იყო საბიუჯეტო კანონის დარღვევა რა ეს იყო კონსტიტუციის დარღვევა იმიტომ რომ კონსტიტუციაში შეჭაწერილი ხო საბიუჯეტო ურთიერთობები როგორ არის ცენტრალურ ხელისუფლებას და ავტონომიურ რესპუბლიკას შორის არა მაგრამ ნუ ეს როგორც უნდა უტარდებოდა ასთან აბაშიძეს გარკვეული პერიოდის განმავლობაში და ნუ რეალურად ახლა მას აქ კი ყავდა ოპოზიცია მაგრამ opoziționeta, ziritadi, nacili, iho, tviliși. Igi veha, nu, mașini de lici, nobili, ehla, mito, iho, tviliși, rogor, ehla, iseni, ako, fizicuri, zaladobit, gaadzeve, sakeda. Fizicuri, zaladobit, igi veha, tu adigi veha, uit, berzeni, șuri, igi veha, tamas, dia, sami, ce rumle, mi-a zis, ar lua, nu, asta n-a bașit, zis, realul opoziție, da? Nu, Mihail Maharadze, profesori, da, iseni, aceea de gaze, vezi, practicul ăla de țelebis, că nu mă lupaș, mă uvați urmă, tmilișii de mati, negrețo de buli, țineam de goga, mă uvați ora și poate centralul presa și ghiuie cu atru, țările bis, țării, tu mă galita de ghiuie cu atru, gazete, mi trageța eseti, dar era, a, că, nu, e tchel ce atarda, imperiul ce aceea is autonomul respunzi, zuzena este sa pțos, ar ce nebri, romezi bere ca au cumez de, e tade, ticați și evida, opoziționarii tradiționali, ționalista caușirii, da. E ta de articați, dar în ce e cu la ordine vis caușirii se vrie. Dar asta nu a bășit de strahcon, da, ehla. Ai rasa că te vedea. Ii se gnobo, dar am arătu adgilobri, nu elitas, aramede. Tbilisiți na hulob, da, am hals de martla, ehla. Tbilisi, da. A teologit Adamianin ce am o icoană. Eu am sahio bebi, politicosebi, profesorebi, înțelebi, ce am o icoană. Aha, da, ai tbilis rogorița în mod genaico. Tu ai nacea și hart, tu ai ragena hleba, dolarebi, are și cu cea și da, și ghizia tragața, ai mai real, dar este huari cu arat, cu un sabaj, cu un agen aglebat, cu la pe urmă. El a ca ce ule primi, este tipul situației ecologice, economicul de social, nu cum are obișnuit cu el. Dar, mă rog, realul de clasă, nu mai știu dacă te dai ras. El a ce am au da halhi, da, anaheb da ras, magali, da, obiecte. Toată ai, toată. Batumis Sahelțipa Universității care monte buli, Batumis teatri care monte, Batumis operistia, opera Daidga, imperiu, ci da nu mași roța Sagatoloși, Samukala, Comim, Zinuare, da, Samegreloși, toată Hedrion Idga, Batumis teatrși, Gaimarta, Besalom de Eteri, Gaimarta, Daisi, Gaimarta, Otelo, Rumeșici, Monații, Leonel, Aramartu, Adgino, Primim, Sahelțipa, Aramartu,
საკუთრ თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის შვიდობის შვიდობის ოაზისი. დიახ, შვიდობის ანკლავი და დემოკრატიის ოაზისი, ასე იყო მიჩნეული აჭარა. აი დემოკრატიის ოაზისი თვითონ რეალური მხარდაჭერა, სადაც აჭარლებს და ბათუმელებს ალბათ ქონდათ იმის გამო, რომ ისინი უყურებდნენ დანარჩენ საქართველოს. ისინი უყურებდნენ რას? აი მაგალითად, აი თქვათ, ჩვენ მე არ შემოვუშვი მხედრიონი. უნდა და სიები ქონდა მხედრიონს გაკეთებული, ვისთან უნდა შესულიყო, რომელ ოჯახებში უნდა შესულიყო, საიდან, მაგრამ მე არ შემოვუშვი მხედრიონს. კი ბატონო, ეს რეალობაა, რომ აჭარაში მხედრიონი არ შემოსულა რეალურად, ეხლა, ხო? ეხლა იგივე ვთქვათ, აი განათება მაგალითად, ხო? მთელ საქართველოში ენერგეტიკული კრიზისი, ენერგო კრიზისი, აქ იყო უბნები, რომელიც ნათდებოდა. то батумис порти, вот игиве ნავთობგადამამუშავებელი ქარხანა, სხვადასხვა ქარხანა, რომელიც ავტონომიურ კვებაზე და იქაურ უბნებს აძლევდნენ განათებას, მაგრამ ეხლა ბათუმიც ისეთივე ჩამნელებული იყო, ბათუმის გარეთ რაიონები ისეთივე მძიმე მდგომარეობაში იყო საქართველოს სხვა რაიონებით, მაგრამ აი რეალურად აი შეიძლება თქვას, რომ ასლანაბაშიც ალბათ ქარიზმატული ლიდერი იყო, რომლითაც თქვათ ის ხალხში ну, ан шегнебул сиқварус, ан киде шишис кош арсебул ситуациас тесавда, ра. Ра, შეიძლება ის არ ყარებოდა, მაგრამ ну миси ეშინოდა, там თქვა шиши უფრო იყო იქ ვიდრე თქვა სხვა რაღაცა. Шиши რის გამო თქვა? Акაც გვიანდებოდა ხელფასები ჯოულები, მაგრამ რის შიში? იგივე რეპრესიების შიში, იმიტომ რომ ეწოდებოდა პოლიციური რაღაცა, აი თქვა იგივე ასლანაბაშიძის დაცვა. ეხლაც თქვათ მისი მათი სახელები ეხლაც თქვათ რასთან არის დაკავშირებული, იგივე თქვათ აი ბარონული თქვათ ბარონული დაჯგუფებები, რომლებიც მართავდნენ აჭარას პრაქტიკულად, ეს იყო რამოდენიმე გვარი ეხლა. ხოდა შეიძლებაში გამოიხატებოდა. იგივე თქვათ აი რასაკეთებდა ასლან აბაშიძე, ანუ როგორი ეკონომიკური ფორმების თუ აი მისაძლევდა საშუალებას ბიზნესის გაკეთების, ანუ როგორ იმართებოდა რეალურად? ბატონო, ავიღოთ ეხა რამოდენიმე მაგალითი. კიდე ამ კითხვას რას დავამატებით, ეს მაინტერესებდა ეს ამბავი, რომ რაღაცა გაგებით ასლან აბაშიძეს აქ დამოუკიდებელი პოლიტიკის წარმოების შესაძლებლობა ჰქონდა. კი ბატონო. როგორც ეხა თქვენ თქვით თეატრზე, რაღაც განათებაზე თუ რაღაც სხვადასხვა რაღაცებზე, რომელიც აქ ოდნავ განსხვავებულად იყო ვიდრე დანარჩენ საქართველოში, ასლან აბაშიძეს იმ პერიოდისთვის, ანუ შეიძლება ისეთი მათ შორის ის აქტივები, რომელიც აქ იყო, ისე გონივრულად გამოიყენებინა, რომ ამას კიდე დიდი პოლიტიკური დივიდენდი მოეტანა და მათ შორის კეთილდღეობაზეც მოეხდინა გავლენა, რა, რაც დღეს ნათელია, რომ ამას პოტენციალი ჰქონდა ამ ხარეს და ამ ქალაქს. ეს არ გააკეთა იმის გამო, რომ არ ესმოდა ამის გაკეთების შესაძლებლობა, თუ იმიტომ, რომ სიამდვილეში აი ზუსტადაც აი ეს კონკურენცია ქონდა შეზღუდული და ბიზნეს აჭარაში მხოლოდ ხელისუფლებასთან დაახლოებული ხალხი. კი, უფრო ეს, იმიტომ რომ ბიზნესი, ну ეხა ბიზნესი საკმაოდ ხმამაღალი ნათქვამია, ხო? იმ პერიოდში და იმ პერიოდის ბიზნესი ეს იყო რა, ეს იყო პირველში გარიგება. გარიგება კლანთან, რომელიც თქვათ აქ იყო, ну შესაძლოა აბაშიძეები არიყვნენ ამ კლანში. ეს იყო ასლან აბაშიძე, რომელიც თავისთავად იყო, მაგრამ უკვე იქ იყო თქვათ აი სხვადასხვა გვარები, რომლებიც მის მეუღლესთან იყო დაკავშირებული, მის თქვათ აი სიდერთან იყო დაკავშირებული და ძოლისმებთან იყო დაკავშირებული და ასე შემდეგ, რომლებიც მართავდნენ და კი არ მართავდნენ ალბათ, მათი იყო ეს ბიზნესი და ვიღაც ეგრეთ წოდებული ბიზნესმენები უბრალოდ წილზღებულობდნენ, ისინი ღებულობდნენ წილს ვიდრე, იმიტომ რომ ჩვეულებრივად ეხლა ეს იყო რა, თქვათ აი იმ დროს ხდება რა, აი მაგალითად აი რეალური მაგალითი ავიღოთ ესეთი, ბათუმში 1999 წელს გაიხსნა თხილის გადამამუშავებელი ქარხანა. თხილის გადამამუშავებელი ქარხანა ახლა მისი ყველაფერი, მთელი მისი აპარატური და აი არის საუბარი იმის შესახებ, რომ ეს ქართული თხილი და სამეგრელოში გაშენდა, აი აღორძინება რაღაცა ემი თქვა და ესეთი აღორძინებები, ნუ მის პარტიას აღორძინება ერქვა და ყველა ის რაც იყო ახლა აღორძინება ემი იყო, მშენებლობა აღორძინება ენი იყო, თქვა ნავსადგურთან დაკავშირებული და ასე შემდეგ, ესეთი აღორძინებები და ერთ-ერთი აღორძინების კომპანია გაიხსნა ბათუმში. მაგრამ ახლა რა ხდებოდა? თხილის ქარხანა, რომელიც
არსებობდა, ის მოქმედებაში არასოდეს არ ყოფილა და იმ დროს ხდება რა. როტჰემებმა, ბილ კლინტონის ცოლის ძმებმა გადმორიცხეს მილიონი დოლარი და ნუ ასლანაბაშიძე ეს სატრაბახო თქონდა რომ აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში შემოვიდა ინვესტიცია მილიონი დოლარისა და ის ჩეკი გადმორიცხვის ჩეკი გადიდებული იყო და აღორძინების პარტიის ოფისის მისაღებში ეკიდა რომ აი მილიონი დოლარი გადმოირიცხა ეს იყო ზეიმი აჭარაში და აი თხილის ქარხანა გაკეთა რაღაც ესეთები და რეალური ამბავია 2000 წელს სტამბულის მილენიუმზე სტამბულის სამიძე ედუარდ შევარდნაძემ საქართველოს პრეზიდენტმა ოფიციალური მადლობა გადაუხადა ბილ კლინტონს ოფიციალური მადლობა რომ მისი ცოლის ძმები შემოვიდნენ აჭარაში მილიონ დოლარიანი ინვესტიციით გაგიჟდა ბილ კლინტონს სადაა ჩემ ცოლის ძმებს მილიონი დოლარიო გაგიჟდა მას და მე რა ხდება თურმე თურმე ხდება და სხვადასხვა ამას ამერიკაში ძალიან დიდი ის მოყვა ხდება ის რომ რაღაცა აი იარაღის და რაღაცა აი ამ ბიზნესებთან დაკავშირებული ფული თეთრდება ამ რეალობაში. ნუ თხილის ქარხანა საკმ არასოდეს არ მუშავია. და ის თხილის ქარხანა ისედვე დაიხურა როგორც გაიხსნა ხა ალბათ შენობა კიდევ დღეს და იყო ესეთი ეგრეთ წოდებული აი მოჩვენებითობაზე აგებული კეთილდღეობა, ხო? იმიტომ რომ ეხლა ვთქვათ აქ ჩვეულებრივი სიტუაცია იყო ისევე როგორც ნებისმიერ ქალაქში, მაგრამ ის რენომე რომელიც ჰქონდა აბაშიძეს, ხო, რა ის შეხედულება რომელიც აჭარაზე იყო ხელა გენაღლებად არა და რომ საბაჟო აგერა გავთ და პორტი აგერ გავთ და ამითი იქნებით ესა აი ეს ნავსად საზღვაო სანაოსნო ავიღოთ ხო საქართველოს საზღვაო სანაოსნო საქ ეხლა ეს თავისუფლად საკმაოდ გახმაურებული საქმე იყო როცა საქართველოს საზღვაო სანაოსნოს თავისი გემები ხავდა საზღვაო სანაოსნო აქ იყო ბათუმში იყო მაგრამ გაიყიდა საქართველოს საზღვაო სანაოსნო გაიყიდა ისე რომ ის ფული საწავი და არავინ არ იცის ეხლა ეს მოხმარდა ალბათ იმ გარკვეულ კლანებს რომელიც აქ იყო არა ეს იყო ნუ რამოდენიმე გვარის კლანი რომელიც აქ იყო და რეალურად აქ იყო და მე უკვე 2004 წელს შემდეგ ასლანაბაშიძის წასვლის შემდგომ ეხლა აქ რა სიტუაცია არის ცენტრალური ბიუჯეტის მიმართ ძალიან დიდი დავალიანება აქვს ადგილობრივ ბიზნესს იმიტომ რომ როგორც ვთქვით გადასახადები არ იხდებინებოდა ცენტრალურ ბიუჯეტში და ესენი აი მაგალითად საშემოსავლო ინვესტიციები ჩათვლები და ხო ჩათვლები და იმითი მაგრამ რეალურად ეხლა აღმოჩნდა რა ბიზნესი აღმოჩნდა იმის წინაშე რომ ზედმეტობა აქვს რაღაცა ვთქვათ აქ საშემოსავლო გადასახადში რომელიც ადგილზე რჩებოდა კანონის მიხედვით და სოციალურ გადასახადში რომელიც იყო ცენტრალურ ხელის ცენტრალურ ბიუჯეტში იქ ჰქონდა ძალიან დიდი დავალიანება ამის გასწორება საკმაოდ დიდი დრო დაჭირდა და ხოლმე რეალურად ესეთი კი მართლაც ახლა აქ იყო რა აი შედარებით ის მშვიდე იქიდან გამომდინარე რომ აი ვთქვათ შეიარაღებული უბნები აი ვთქვათ საძმოები და რაღაცები იყო. თუმცა ახლა აფხაზეთის ომში აქედანაც მონაწილეობდნენ. ახლა რა თქმა უნდა, ახლა ბათუმელი და აჭარის მკვიდრნიც მონაწილეობდნენ. ახლა აფხაზეთის ომში ჩოულებრივად და თქვა და იგივე საქართველოს შეერაღებულ ძალებში აქედანაც გაიწვეოდა ხალხი, მაგრამ ნუ ძირითადად აჭარის ტერიტორიაზე მსახურობდნენ ისინი. ახლა ეს მაინც ახლა თუ შეერაღებულ ძალებს, თუმცა მე 2004 წელს ესეც მოინდომა ასლანაბაშიძე, მაგრამ იმ დროს ახლა ის ეგრეთ წოდებული ჩარჩოები, ალბათ ჩევარნაძე არ აძლევდა იმის უფლებას, რომ აშკარა ჩარჩოებიდან არ გასულიყო ვთქვა და ან თქვა რაღაც კენწლაობი შემოფარგლული, სიტყვიერი კენწლაობი შემოფარგლული ხდება და თქვა რაღაც ესეთი გაიგეთები. აი მაგალითად კენწლაობაში მიხვდნენ რომ ორივე მართველისთვის ეს სასარგებლო იყო ეს თამაში. კი, ბატონო, სასარგებლო იყო. ანუ აი ვთქვათ იგივე სიტყვიერი კენწლაობა სოციალურ პროცესებთან დაკავშირებით, ბიუჯეტთან დაკავშირებით, პოლიტიკურ ვითარებასთან დაკავშირებით, იგივე თუნდაც იმასთან დაკავშირებით, რომ ვთქვათ, სად უფრო კარგი ცხოვრების დონეა, მაგრამ ეს ორივე, ანუ ასლანაბაშიძე ედუარდ ჩევანა ერთმანეთს აწონას აძლიერებდნენ და აწონასორებდნენ ერთმა. აი როგორც ვთქვით, როგორც კი შევარნაძეს აი მაგალითად 2000 წლის კრიზისი იყო რა, კახათარგამაძე რო გადადგა და იგივე 2000 თუ 2005 ჟვანიას გადადგა და ეს პროცესები არა, ასლანაბაშიძე ედუარდ შევარნაძე ჩამოვიდა ბათუმში და კარგი ხნის განმავლობაში ბათუმში. ასლანაბაშიძე მიუხედავად იმისა, რომ თბილისში ნუ ოფიციალური ვერსიით არ ჩადიოდა, ძირითადად დელეგაციების წევრი იყო.
საქართველოს დელეგაციების წევრი იყო, სადაც ჩევანაძე წავიდოდა და აი ოღონდა იმითი რომ ბათუმში უნდა დამჯდარიყო თვითმფრინავი, ასლანაბაშიძე აქედან შეუერთდებოდა დელეგაციას და აქედან მიფრინავდნენ შემდეგ. მიდიოდა საზღვარგარეთ. კი, აბა დელეგაციის წევრი იყო ხშირად ჩევანაძის დელეგაცია. არა, ასლანაბაშიძე თვითონაც დადიოდა ახლა უშუალოდ საზღვარგარეთ ახლა. Ну, ძირითადად რუსეთში, თურქეთში დადიოდა, რა თქმა უნდა, საქართველოს დელეგაციის წევრობას ვამბობდა. Არის ესეთი, რომ აი არ ვიცი ახლა რეალობა, არ ვიცი, თქვათ, რაღაცა მითია, რომ როცა შევარდნაძე იყო ბათუმში ერთ-ერთი ვიზიტის დროს ჩამოსული და ასლანაბაშიძემ გააცილა აეროპორტში და ავიდა შევარდნაძე დაუძახა ასლანს რაღაცა დამავიწყდაო და აიყვანა და კიბე მოაშორებინა, ტრაპი მოაშორებინა, თვითონაც და კარები დააკატა, წამოდი ახლა ჩემთან ერთად თბილისში უთხრა. მაგრამ რეალურად მაინც არ გაყვა მაშინ ასლანაბაშიძე ხარა. Ну, ახლა რეალობა ესეთი იყო, თქვა, აი, უცხო თვალისათვის თქვა ასლანაბაშიძე ბათუმში არ მიდის, ну, აქედან არსად თბილისთან დაძაბული ურთიერთობა, მაგრამ ну, შევარნა თუნდაც იგი 2003 წლის პროცესების დროს ასლანაბაშიძე აი ნოემბრის ვარდების რევოლუციის დროს ასლანაბაშიძემ ბჭყალებში დაახმარა ხალხი შევარნაძეს მიტინგზე. Ну, დაახმარა ბჭა, აქედან წაიყვანა ავტობუსებით, ჩაიყვანა ხალხი თბილისში, რომ აი თქვენ უნდა იყოთ იქ და აი თქვათ ხდება რა, ხდება საკონსტიტუციო გადატრიალება, ხდება სახელმწიფო გადატრიალება, თქვენ უნდა მიეხმაროთ იქ, უნდა იდგეთ და მართლაც ახლა ხალხი რომელიც იყვნენ ჩასული თბილისში, იქ მიტოვებული ხალხი და ბოლოს მაინც თბილისელებმა უპატრონეს ახლა საჭველი სასმელი და თქვათ ისე იქ სიყვარავის არ უკადრები ახლა რა თქმა უნდა არც ერთი მომიტენგისათვის, ხო? და რეალურად ეს სიტუაცია იყო. ანუ მათ ჭირდებოდათ ერთმანეთი. აი მაგალითად ძალიან საინტერესოა, როდესაც სააკაშვილი პრეზიდენტის რანგში ჩამოვიდა, ფიცის დასადებად ჩამოვიდა. ახლა რა ხდებოდა 2004 წლის 4 იანვარს დაინიშნა საპრეზიდენტო თუ 3 იანვარს? საპრეზიდენტო არჩევნები, მაგრამ ასლა 2-ში ან 4-ში. და ახლა ასლანაბაშიძე ის დღე გამოაცხადა გლოვის დღეთ, რატომ? გარდაიცვალა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის, ну, უზენაეს საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე თუ პიროვნება გარდაიცვალა გლოვის დღეთ და ასლანაბაშიძე ამბობს, რომ მე არ ვღებულობ მონაწილეობას საპრეზიდენტო არჩევნებში. დამთავრდა ასლანაბაშიძე არ ღებულობს მონაწილეობას, არავინ არ ღებულობს, რა თქმა უნდა და ну, მაშინ მახსოვს, რომ ჩვენ მქონდა მოძრაობა ფსაროსი იყო, ჩვენი მოძრაობა ესეთი მოძრაობა იყო ახალგაზრდების ჯგუფისაგან შემდგარი. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ღიად დაგვედგა ეგრეთ წოდებული ჩვენით გაკეთებული საარჩევნო ყუთი, ღიად დაგვედგა და ხალხს ნებისმიერ შეეძლო დაეწერა. ეხლა ნუ ეხლა ბიულეტენი რა თქმა უნდა არ გვექნებოდა, მაგრამ დაეწერა სახელი, ვისაძლევდა ხმას და ჩაეგდო ბიულეტენში და ეს გადავწყვიტეთ, მაგრამ სადღაც ну 30-ზე როდესაც იხურება საარჩევნო უბნები, 16 საათზე ასლანაბაშიძე მივიდა საარჩევნო უბანს და მისცა ხმა. აი წარმოვიდგინეთ ახლა, რომ აკაური ჩინოვნიკები და ვთქვათ ისინი, ვისთვისაც ასლანაბაშიძის ქცევა, თქმა, სიტყვა სამაგალითოა, თავქუდმოგლეჯილი გაიქცნენ ხმის მისაცემად. თავქუდმოგლეჯილი გარბოდნენ და რიგები დადგა საარჩევნო უბნებთან. რატო გადაიფიქრა თქვენი აზრი? ალბათ მაინც ან შეეშინდა, ან ცდილობდა რომ გაეხანძლიებინა თავისი ყოფნა აქ. უფრო ცდილობდა გაეხანძლიებინა. და აი სააკაშვილმა როდესაც ფიცის დადების დღეს, პირველი ფიცი დადო ბათუმში. საზღვაო სამხედრო საზღვაო ძალებთან. და ასლანაბაშიძე გვერდით რა ახლაც არის კადრები. არის ხო სააკაშვილი ფიცდებს და ასლანაბაშიძე გვერდით უდგას. მე მგონი რომ ასლანაბაშიძე რო იმ დღეს სააკაშვილს გაყოლოდა თბილისში, დღესაც იქნებოდა. მაგრამ რა ვიცი, ალბათ ურჩიეს არ გაყოლოდა. არა, რისკი იყო რომ დაიჭერდნენ. მე მგონი მაინც გამონახავდა საერთო ენას გამონახავდა სააკაშვილს და ბოლო-ბოლო თქვათ ბოლო-ბოლო რუსეთის ფაქტორსაც გაითვალისწინებ. იცით რა მაინტერესებს? აი 91 წელს მოდის ასლანაბაშიძე და მიდის 2004-ში.
აი ამ პერიოდის განმავლობაში მისი ძალაუფლება იზრდება, თავიდანვე ეს ძალაუფლება აქვს 12-13 წლიდან, თუ ტრანსფორმირება თვითონ მისი ხელისუფლების ამ პერიოდში როგორ ხდება, როგორი იყო და როგორი გახდა ბოლოს? კი, 91 წელს ეს იყო სრულიად ჩვეულებრივი ადგილობრივი მართველი გამსახურდიას მართველობის დროს, მაგრამ აი მე როგორც ვთქვი, როცა თბილისში აირია სიტუაცია პუტჩის შემდეგ, უკვე ასლან აბაშიძემ გადაწყვიტა აქ შეეხნა თავისი დასაღდე და უკვე იმის მერე იზრდება. აი თუნდაც იგივე ვთქვათ, აი ნელნელა. ნელნელა, აი ასლან აბაშიძე ყველაზე ძლიერი იყო 97, 18, 19, 2000 წლებში. აი ეს 4-5 წელი ეს იყო მისთვის, ნუ რა ვიცი, ეხა მისი ბიჭი დანიშნა ბათუმის მერა და ნუ მერე ხალ შემოასაღარო, ეს იყო პირველი არჩევითი მერი, ეხა რატო იყო არჩევითი, არ ვიცი, იმიტომ რომ საკრებულო მაირჩია, ალბათ მერე საკრებულო მაირჩია გიორგი აბაშიძე ბათუმის მერად, ეხლა რა თქმა უნდა, და ტრამბახობდა ამით, რომ პირველი არჩეული მერი ყავს ბათუმში და ეს იყო მისი შვილი, ეხლა ხო, ეს იყო ჩვეულებრივი ხელისუფლების გადაბარება ასლან აბაშიძის და მისი შვილისადმი. იყო ეს საწყისები, არსებობდა, მაგრამ რეალურად ეხლა აბაშიძე ზურგს უმაგრებდნენ რუსები, რუსეთის არმია უმაგრებდა ზურგს. აი ამითი იყო ეხლა, თორემ ეხლა მაგალითად ასლან აბაშიძე რო ყოფილიყო მაგალითად სიტყვაზე გურიის გუბერნატორი, ან თქვა ყოფილიყო იმერეთის გუბერნატორი, თქვა აი თემური შაშიაშვილის მსგავსად, არა, აი ის რას გააკეთებდა? ვერაფერს ვერ გააკეთებდა, მაგრამ მას ჰქონდა იმედი რუსეთის ჯარისა. რუსეთის ჯარი, სასაზღვრო ჯარი ხიჭაურის ტერიტორიაზე, დღევანდელი უნივერსიტეტის ტერიტორიაზე და აქაც იდგა სასაზღვრო ჯარი, იგივე თქვა ხოლესხა, აი რუსები, რუსის გენერალი მას ყავდა როგორც მრჩეველი სამხედრო საკითხებში და პლუს ამას რუსეთმა მიანიჭა მას გენერალ-მაიორობა თუ გენერალ-მაიორის სამხედრო წოდება მიანიჭეს მერ. რუსეთის ეს იყო 99-იან 2000-ში, ასლან აბაშიძე იყო გენერალ-მაიორი რუსეთის არმიის გენერალი. კი ბატონო, გენერალის წოდება მიანიჭეს ასლან აბაშიძეს. და ეხლა ეს იყო, მას ჰქონდა რუსეთის იმედი, ეხლა მე არ ამგონია, რომ ალბათ მე მაინც დარწმუნებული ვარ, რომ საქმე-საქმეზე რომ მიდგარიყო ასლან აბაშიძე, ალბათ არ გამოიყენებდა რუსეთის ჯარს, არ გამოიყენებდა. რუსეთ შეიძლება არ ეკითხა ასლან აბაშიძეზე, როცა დაიწყებოდა. კი, მაგრამ მაინც უკვე საერთაშორისო ვითარება ისეთი იყო, რომ აი 2000 წელს უკვე ხელი მოეწერა რუსეთის ჯარის გასვლას და არ ამგონია, რომ რუსეთი წასულიყო. ნუ ეხლა რა თქმა უნდა, ანუ ხილულად არ გააკეთებდა ამას, მაგრამ ეხლა ნუ სხვა ქვედინებებით რას გააკეთებდა, ეს სხვა საქმე ეხლა, მაგრამ უკვე აი უკვე 2003 წლიდან უკვე აბაშიძის ის უკვე პატარა რა მოხდა, აი როდესაც 2004 წელს აი ეს გაშვება მოხდა თუ რაღაც წავიდა ასლან ბათუმში, რა შეიცვალა ასლანის მართლობა, როგორ გადავიდა სააკაშვილის მოთხოვნა. კი, და ბიჭო როგორ შეიცვალა? აი ასლანის დროს როგორი იყო ქუჩაში ურთიერთობები ჩვეულებრივი და აი ეს ძალადობის მექანიზმები როგორ ფუნქციონირებდა, როგორც ასლანის დროს, მერე როგორ შეიცვალა მიშას დროს? ეხლა რა არის იცით, თუ შევადარებთ ესე შედარებას, თუ გავაკეთებთ, ეხლა ორთავე პოლიციური ტიპის მართლობა იყო, ანუ ძალოვან სტრუქტურებზე დაყრდნობილი მართლობა. თუმცა ეხლა თუ ასლან აბაშიძის დროს ეგრეთ წოდებული ძველი ბიჭები ცდილობდნენ გარკვეულწილად რაღაცა სიტუაციის ხელში აღებას, მაგრამ ვერაფერი ვერ გამოუვიდოდა, თუ უშიშროებასთან და ით არიყვნენ შეკრებილები, უკვე სააკაშვილის დროს ისინი ისე აშკარად უკვე აღარ ჩანდნენ, იმიტომ რომ ყველაზე ძველი ბიჭები პოლიციურ სისტემაში იყვნენ შეკრებილები და უკვე ისინი ოფიციალურად განაგებდნენ უკვე ყველაფერს და ოფიციალური რეკეტი არსებობდა უკვე მაშინ, რომელიც შეფარული იყო პროკურატურის რაღაც დახურულ ანგარიშში. რობოს არ უყვარს კონკურენცია გაიჭი. ხო, რა თქმა უნდა, ესეთი სახით იყო, იმიტომ რომ მაშინ ყველას გვახსოვს უკვე 2004 წელს შექმნილი ეგრეთ წოდებული საიდუმლო ანგარიშები, სად უნდა გადაერიცხოს სხვა საპროცესო სპული, სად უნდა გადაერიცხოს ბიზნესმენებიდან თქვა დაკრებილი კონტრიბუცია, სად უნდა გადაერიცხოს ის თანხები, რომელიც მოხმარდა თქვა რაღაც ის გაყიდვას და ნუ ეს ანგარიში, რომელიც იძლეოდა პროკურატურაში, ეს იყო ის დახურული ანგარიშები, რომელიც მერე თქვა სად მიდიოდა არავინ. ხო, სერიოზული ბანდიტები თავრობაში მოხვდნენ და შესაბამისად მათ კონკურენციას არავინ ვერ გაუჩნდა. რა თქმა უნდა, ეხლა რა არის იცით, აი ესეთ პროცესებს, აი ეგრეთ წოდებულ გარდამავალ პროცესებს, რომელსაც თან აი რევოლუციური ელფერი ახლავს, ყოველთვის მოძნევს ესეთი პიროვნებების
ამოწევა რა ცა უფრო ავანტურისტი უნდა იყო ამ დროს მესმის რა აი რა ჩვენი კითხვა იყო მაგალითად აი თვითონ აი ამ მოვლენამ იდეაში ერთი ერთმართველი ხელისუფალი შეიძლება მეორე ერთმართველი ხელისუფალი მაგრამ ამათ ხასიათებზე ბევრი რამე იყო დამოკიდებული ამათ ტექნიკურ გადაწყვეტილებებზე ასე ბევრი რამე იყო ანუ სააკაშვილის პერიოდში ფაქტობრივად ძალიან ბენდუკიძე იყო ბოლო-ბოლო ამ პერიოდის განმავლობაში რომელმაც აი მნიშვნელოვნად გაამარტივა სახელმწიფო აპარატის ფუნქციონირება რამაც ზოგადად ამოასუნთქა ჩვეულებრივი რიგითი ადამიანები. კი ბატონო. ამან ხო რაღაცნაირად ბათუმის ქუჩაზეც იმოქმედა, ბათუმის ცხოვრებაზეც იმოქმედა, სანამ მიშა უბრალოდ ფავორიტ ქალაქად აირჩევდა ბათუმს. ანუ კი ბატონო, ეხლა მაგაქო შეცვალა რაღაც. გასაგები ეხლა, შეცვალა რა მხრივ შეცვალა ეხლა? შეცვალა იმითი რომ უფრო თავისუფლება იგრძნობოდა რა, უფრო მეტი თავისუფლება იგრძნობოდა თუნდაც ქალაქში მაგალითად. არა ეხლა მე მახსოვს ეხლა 2004 წლის ექვსმაისს ესა შემოვიდა შიდაგანი ჯარი ეხლა ყველა ესალმებოდა ყველა ჯარისკაცებს კოცნიდა რომ აი ამოსუნთქვა იყო რა, პრაქტიკულად ამოსუნთქვა იყო. ისევე როგორც იყო 2012 წლის 2 ოქტომბერს ამოსუნთქვა. აი უშუალოდ აი სიტყვა აი როგორც სიტყვა პირდაპირი მნიშვნელობით ეს იყო ამოსუნთქვა. ამოსუნთქვა იყო 2004 წლის 6 მაისის და ამოსუნთქვა იყო 2012 წლის 2 ოქტომბერს. აი უშუალოდ რატომ? იმიტომ რომ ეხლა ხალხს უდესაც ეგონა რომ ასლან აბაშიძის შეცვლით რადიკალურად შეიცვლებოდა ცხოვრება, რადიკალურად შეიცვლებოდა რაღაცა სიტუაციები და აი თქვენ უდესაც ძანეთ რომ რაღაცა გაიოლდა, კი ბატონო, საგანაცხადო ურთიერთობები გაიოლდა მაგალითად რაღაცა ესეთი აი თქვა და ბიუროკრატიული დამთავრდა რა, ბიუჯეტი ჩათვლები და ასე სიტუაცია. ეს რა თქმა უნდა, მაგრამ ეს რიგით მოქალაქეს რა შეაინტერესებდა ეხლა, მაგრამ რიგით ჩვეულებრივ მოქალაქეს ეს მაგალითად აინტერესებდა თქვა იმდროინდელ ჩინოვნიკს, ეს აინტერესებდა მაგალითად იმდროინდელ თქვა მოხელეს, სახელმწიფო მოხელეს, მაგრამ რიგითი ადამიანისა პრაქტიკულად არაფერი არ შეცვლილა ეხლა თქვა ჩვეულებრივი ადამიანისა არაფერი, უბრალოდ მას იმედი გაუჭირა რომ დასაქმება გაჩნდებოდა და მახსოვს ეხლა სააკაშვილი ავტობუსს ჩამოუყენებდა აქ შეკრიდა ხალხს და მიუყვანდა ვიღაცას, აჰა და ასაქმე 50 კაცს. და როგორც მიეფარებოდა თვალს, ვინა ასაქმებდა ეხლა. აკა ასეთი სიტუაციაც იყო აქ რო ესაც ეხლა ესეთი ეგრეთ დაპირებები და ეგრეთ წოდებული რაღაცა ისეთი რო თქვა აი ვერავინ ვერ შეეხება ვერავისა, აქ თქვენ იქნებით ბათუმი გამშვენდება. ხა კი ბატონო, ეხლა ჩვენ ვერ ვიტყვით იმას რო თქვა არ ყოფილა არაფერი. ეხლა ყველა ხელისუფლება სავს გარკვეული დამსახურება ეხლა ნუ სხვანაირად რეგრესისაკენ წავალთ არა და სხვანაირად ეხლა პროგრესი არ იქნება. კი, აი უკვე ეგრეთ წოდებული ფავორიტი ქალაქი როდესაც გახდა, უკვე მაშინ დაიწყო თქვა და იგივე თუნდაც აი ეს აი აქვე ეს შენებლობები და აი შეიძლება ითქვას რომ მაშინ დაიწყო ეგრეთ წოდებული მაღალი სართულების შენებლობა, რომელიც ასე არ მოუხდა უკვე ბათუმს. და თქვა აი დღევანდელი ეგრეთ წოდებული უკონტროლო პროფესორად აი ქაოტური შენებლობები რომელიც არ არის და არ იყო არასოდეს ბათუმისათვის დამახასიათებელი, იმ დროიდან იღებს უკვე სათავეს და ძირითადად დასათვისებელი ზღვისპირი, ძირითადად დასათვისებელი. მაგრამ ეხლა რა არის ისიც იმ ხალხმა, ვინც ასლან აბაშიძეს კარგად იყვნენ, თუნდაც ის ბიზნესმენები, რომელზეც სააკაშვილმა პირველივე დღეებში ძებნა გამოაცხადა, უკვე მეოთხე მეხუთე დღეს სააკაშვილის გვერდზე აღმოჩნდნენ და მისი ფავორიტი ბიზნესმენები გახდნენ. აი ერთ-ერთი ცნობილი ბიზნესმენი, ძალიან ცნობილი ბიზნესმენი, მთელი საქართველოს მაშინ უკვე მაშინ ჯერ აჭარის მასშტაბით იყო, როდესაც მე როგორც საგადასახადოს უფროს თქვათ როგორც იყო დოკუმენტებით ყველაფრით არ გადახდებით და იმითი ამაზე აღიძრა საქმე, ეს კაცი წავიდა, დაიმალა ერთ-ერთ ქვეყანაში და მე აღმოჩნდა იმ ქვეყანაში ჩასული სააკაშვილის მასპინძლად. და ტელევიზიით გამოვიდა ეს კაცი მასთან ერთად. ეს იყო რეალობა. და ის გახდა ყველაზე მაგარი ბიზნესი, ისევე როგორც გახდა მაგალითად ასლან აბაშიძის ფავორიტი. ბურამ აშალომიც. ეს იყო ასლან აბაშიძის ფავორიტი, რომელიც შემდგომში გახდა სააკაშვილის, ნუ ეხლა სააკაშვილსა და ლევან მაშალომიძე ძალიან დიდი ახლობლობა აკავშირებდა სტუდენტობიდან და ძველი პერიოდიდან, მაგრამ რეალურად დაალაგების ამბავი ვინც დაალაგდა გააგრძელა ჩვეულებრივად. ჩვეულებრივად აი სწორედ უმეტესობამ დაალაგა ურთიერთობა. ანუ რა მნიშვნელობა აქვს ეხლა ასლან აბაშიძეს? მოუტეხავს ბიზნესიდან თუ რა მნიშვნელობა აქვს პროკურატურას მოუტეხავს ბიზნესს? აი ესეთი ვითარება, ანუ რიგითი ადამიანისათვის
Anu, ehrzo e falsasiros garda practicul arapeli ar șețul. Ai magali te dau igot rau, tu dau igot tu ai canașenia nebas. Ai canașenia nebas. Patum și șeții, da? Tu ai gime istoriul și nu bebi șeții, da, magali te. Șeții, da, scolebi, sami se otri scola da ingra. Mi zgamoro, așa nebulico Babiloni, așa nebulico magali te piața, da, scoie se ti trevandeli, colaze turistul a dat turistul i-a dile. Magram sami scola da ingra, mi s-a tuis, da? Când am ținut de dar trebuie are școlile de pizzeri. Tu nu mere, e clar, bolo perioadă. Heli suplebis, gada bare bare gor hte, bai modis, sta ca și lui Heli supleba, da, tu ai demonize bulia, asta n-a văzut Heli supleba, bai tabare bebi, da, kit hobi, da, ce e bi, e strogori, hoda, da, la principii te funcționeri, da, sunt bai. Ce ule bri, adică, e clar, ai ubralo, zilita, da, da. Nu procuratura și dabareba nici n-au dat ucă daceras, la practiculat nici n-au dat daceras. Imitorul e clar, dacă procurorii Iho, ar mai sus filis procurorii Gamoșu, sunt duis, tu ești clar, dar procuratura și dabareba nici n-au dat daceras. S-a gândit să a dus șesem la obiecte, nici n-au dat daceras. Practiculat, imitorul e clar, dar are și ție, rom țarog domeboda, dar mi-a zis, nu, realul adică, care ar gădahti, da, s-a gădebe realul radico. Are, doar, se moda, condata, oleva, ar gădahti, ha, tot, gădahti, s-a gădebe centralul bugetului, ca da, ha, e tako. E scoro, realul, e tako, odekši scoro, e cera, ro, tu at, ormoc da, hutia ta sla arzemeti, da, valia neba, ok, si scris am atlis. Ormoc da, hutia ta sla arzemeti, si scris am atlis, ak mis, isar, da. Am mis, mihai, uite, mere, mere, magram, e sari, ho, e la hanzilivi, e greco de buli, da, ce reha, nu mere, zox, milion și ațărne, zox, asiata și ațărne, zox, cu tiata asta, zox, zox. Ulița Hevis, mecanismul. Po, e și coda, rogor, scuite, e și co, e greț odebuli, dahurul angariș ze, și satanii tanha. Procuratorul, dahurul angariș ze, și satanii tanha. E si sa procesul ebi, romelic te boda, greț odebuli, mi satanii tanha ebi, romelic te boda, e hla, ai mai realita de hla, utcoată, vizeță, ai utcoată, te-ți hal de boda, mai realita, ai baxos. Ai, tu ai pirebi, romlevici, capne, naslan, naslan, bașteți, peuri, adamieni, aici, arga colia, am mizi, wahlu, ești care emoțua, ca cu aromeze, tu ai tebele, zebna, ca moțca, da, upiți, naslan, bașteți, zice, ca upiți, au luat zebna, ale, ca moțca de bulia, da, magram, realul a declar, e scal, hei, romlevici, vede, cu care, au vin ne neclar, isini, nicu ne, chibato ne neclar, când se întâmplă în obisadmit, în am de goba, arșe izleba, vința runda i cosca, li suplebi sa tavaj, la ce unda mi-u rebeli pe ei. Tu ho, vel twist, când se întâmplă în obisadmit, mă crem da i cosa, da mi-a. Ai, e gico, e tete, e zda, magram, realul, vința ga monaha, umete soba mai ins, ucoe dit business și ședga i kedan pe. Anu, asta n-a bașit zedan, sa ca și vilis gaulit, ucoe dit business și ședga spat pe hidat, nu dresat arian. Businessmenii sunt în adresat, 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 sunt în situația șeț vlada ucate s-o bisacena șețul lui Simedi, romelii țari, mă grab, e clar, hai să vadă și ori să pirveli mitingi, oriata să tormeti țelis de kember și să acașul izgă de adgomis, mothovni ce-a dat de batumși. E greț o debuli, ai vardebis moedanze ce-a dat, și acum au didi mitingi ce-a dat, Sagașul este gata, gomisă, mothoi, nu mere, ucui sagașul este gata, arcea modioda, ce-o tahniti, nu le, man vașa lumge, a gata, eti oric, vira, iho, magram, fata, ica, ucui masa, harana, iri, s-ar condat, ala upleba, ucui practiculat, dar nu mere, ucui medici, ce-o le primi, fata, urtie, ucui. Ucui, uriata, stamet, al zăcobite, flaho. Uriata, stormetit, s-a ce-o nebișem, gomi, pe. Al meu, ce ne bam de ghetit, pe odată, iago, da, beți mai interesat, da, ai gata, ui suplevis. Adevărul e amuiz sunt chestiora. Trebuie să cartoloși, răgază dumnealui obi ico. Ce bătut? Bătumșit, răgază câte bite imiz gămuruac. Când stă cu trebuie să beuri puli, harge voda, mișa răgază, mișa spus să vorele calaki ico. Da, să știi. Sota uțneauri, oră
Acat, man, mai zamaiți nu, vrațam, gada, drumistus, mitingi muatsko, vrațam, scot, oțeva mogo, rabo, logo. Ei, oțeva mogo, miuhele, atimis, rogor, heli supali, batumistus, peurat, mez, harceau, da, vidre, batumina în crepta, rogor, ce ai, es, halfmai, ia se ne tera dramă, de nimeni scola, magram. Ai, es, ar fi neblu, barogor, ce ai, talati se te girebule, barag, bă, ce da, hoba, da, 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 ara, coelas moștons care bătăunul magra, aha, mai pira da de zegli bolos, nu așa, sami otrit listin da, așa, albal bătumul da, s-a dat 80%. Dar atom, deci, ce n-a putut scovrot, bătumșii putut scovrot, da, ce întvise, upro mișnelovania, socialur, economicur, indromareoba, upro mișnelovania, vidre magalitat. Iri bixit mosulim, tu ai gargol, tu ai turismi, rogor, tu ai iri bixit, mi rebunișe mosulim, iar ce tu ești niște nouă, e clar, e tu ai gheve socialul, economicul, în gomare, obada, tu ai gheve tau isple bisharis, care e cargia, tu ai tratat cum da, cargia, tu ai zeglis cargia, sastumroț cargia, tu ai piața cargia, tu ai pe cargia, magram, rigit mocala, ca și mai criteriu me bia, mac tau isple bis patru, ce ai tu ai niște nouă, e ra, anu es fosilandule și are iri bisașoale baro, turistii mă uide, spigața, ce fel. Mai înț materialismam de dau divar, amiti magram, mașini și cu stau și supleba au vigot. Tibeton, politicul, bagat autonomie și stambă de țară, la Tibeton. Ho, ai ragat să moment ce albat. Adamia ne sună gauște timis survilira, sakutar kalak și gazprom, mitubete, să afla perspectiva. Ho, am 60 post, am uchi de bulis, gada scotele, virat, gine, sakutreba să dacă și revit mireba, gine, și revit mireba. Da, gine bugetul izganat, ele vor să mă da. Ești cu alapel de host, se amdoși old propanația, e cu autonomie. Ce bătă nu mă gram, e care are și ții, ta, ce în tușe va dare, cu ata, orieta stormeț la de perioadă, ce le e tragața sa armova centa, nebismieri. Umnișumnelo, nabijitski, unda se tankme buliho, centanda, pijada sa, mi tu vedeți batumși. Nebismieri nabij. Hiz darba ik neboda, esto, șehebua ik neboda, ragația. Magra, ukve, karkoce, orieta, stormei, lișe, ai cansaut, ai camet, totpe, totpe, ai tramet, schramet, slam de periodi, ara, pandemia am de periodi, este, ai văzut, pirobita, da. Iho, karkoce, la tfit martfelo, ba, suprometi, se sad zleblo, baby conta. Da, când rogori s-a întâmplat, realura ce ezor la gata ca ei că te bine tuit martvelobas. Anu, e greț, o de buni centralist dau cât chava ce ezleboda. Echla, nu costă uci spart lepsi da ima, tu ca să biuget o pleva mosile spart lepsi, o mes autonomiu republicaz gaciniu. Da, dar realura de echla, es, carcve uci la de uprometat zenda, niște lobas, ima, sunt acea autonomiu republica. Anu, ce grzneba imisa, tunca echla, legitim o calaki s-a dus. Ce mi-a zis, ești ganapiroba? Ok, upro politicuri nebai, hoda, upro, iho, isroma, realura davina hot, rașe, ileba, mo, ai magalita, tvitmatolobis codexi, magalita, dar ar ar desa suata, ai urieta, sameci, tot ce faci, gageta, hot, tvitmatolobis codexi romeiți, anu, i, că realura de, magra, ai gaiț era, tot ragația funcție, ma, esho, es vizia, dar, tot politicuri nebai, șele, bar, se urde, sma, kveda, donebi, dar ar ar se urde, sa misi, tot survili, ara, ari se grețo, și asta tanhme beli, gadați cu atile bebi, ara, este dima, de bismir gadați cu atile batu, și u tanhme, toată, grețo de buzem, gos, mașini, șeni, rogorț, gadați cu atile bebi, mimhebi, toată, gomare oba, i carge bam, șem truași, ara, amido, tu ești martvelo bam, unda șeța, unda șeța do sa, stilob da, imperioci, metan a clebat, ahlați cad musulia, e tot, tu ești martvelo bat, stilob so, cargoțo, da muki de beli, gos, mis gadați cu atile bebi. Da, im gada, ai magai, ta tundați, igive, tu ești neblo ba, ikneba, e sto, toată, schoa, e seti procesi, ikneba, romeli procese, vis, toată, mim dinare, obse, la magai, ta, mea, aram, gonie, haro, trese, la, tbilisi, satuisi, gos, da, sa, kit, kiragața, raga, ket, des, toat, bulvar, și am, toat, rogor, perace, igive, os, batumis, universitet, tu, nu tu ți-ai la Aris, dacă ai setit și satan, mai bine să-i trebuie. Da, anu, plus am să-i la bugetul să-i zrdau, tu ați scoate scoa. Procesul tam tavari, rați mohta în perioadă, ora. Patul mi-o vei tu da ceara. O vei tu să ai pe bodă rogut turistului regiunii, ho? Zgoam, tada, se șemde. Magram,
2012 წლის შემდეგ აი ტურისტული ვექტორი გადავიდა ენერგეტიკული საკეთ. Da, ის დიდი ენერგეტიკული პროექტები, რომელიც განხორციელდა ამ პერიოდში, იგივე აი ზემო აჭარის ჰიდროელექტროსადგურები, რომელიც ექსპორტში ელექტროენერგიის ექსპორტი ძალიან დიდ მნიშვნელობას იძენენ. ეხლა პლუს ამას ადგილობრივი დასაქმებაც მოხდა, რა. აი რეალურად ეხლა ის ბიუჯეტი, აქ ალბათ უფრო პოლიტიკური ნებაც არის, რა. ის ბიუჯეტი, ვთქვათ, მაღალმთიანი მუნიციპალიტეტების ბიუჯეტი დაახლოებით გაათმაგდა, რა. აი მაგათ ხულოს მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი 2017 წელს გაათმაგდა. Იმიტომ რომ ჰიდროელექტროსადგური გაკეთდა და ის ქონების გადასახადმა და საშემოსავლო გადასახადმა ის ნაწილმა რომელიც შეება ადგილობრივი მუნიციპალიტეტი ბიუჯეტი გაზარდა. ეხლა არა, მაგრამ რეალურად ეხლა ვთქვათ თითოეული მოქალაქის აი გადავიდეთ თითოეული მოქალაქის მდგომარეობაზე, არა, ბიუჯეტის ზრდა თუ ეკონომიკური ზრდა თუ ის ციფრები რომ უმუშევრობა დაბალია, საშუალოა, მაღალია, ეს თითოეულმა მოქალაქემ უნდა იგრძნოს, არა, მაგრამ ნუ რეალურად ეხლა ის პროცესი რომელიც მიმდინარეობს გამიზნულია თუნდაც ინფრასტრუქტურული პროექტები ხო მომავლისათვის არის გამიზნული, ანუ დღეს გაიზარდა მაგალითად საქართველოს ეკონომიკური ზრდა არის ამდენი პროცენტია, რა, მაგრამ რა იმ ცალკე აღებულ მოქალაქეს, მაგრამ იმ მოქალაქემ უნდა იცოდეს რომ თვა წელს თუ არა თვა მომავალში თუ რაღაცა აისახება მასზე და აი ესეთია ეკონომიკური პროცესები. ახლა ის რომ თქვა 2004 წელს ან თუნდაც 2012 წლის 2 ოქტომბერს თქვა ან თუნდაც 1991 წლის 10 აპრილიდან რადიკალურად შეიცვალა, ეს რადიკალური შეცვლა გარკვეულწილად ახლა აი ჰარმონიზებულად მინდა, ანუ თითოეული ხელისუფალი უნდა ცდილობდეს იმას რომ თქვა აი რაღაც და გააკეთოს და არა მაგალითად წინას მოშლით ახალი დაიწყოს ახლა და რაღაცა ახალი გააკეთოს, ხო? ეს არის განვითარება ამაშია. დღეს რა არის სინამდვილეში მთავარი გამოწვევა თუ პრობლემა დავარქვათ ბათუმის და აჭარის? Ну, ალბათ, რა მიაჩნია ხალხს? თავი პრობლემა. კი, ეხლა ჩვეულებრივი სოციალური ეკონომიკური მდგომარეობა და თუნდაც იგივე თუნდაც აი ავიღოთ აი დასაქმების მაჩვენებელი. ეხლა აჭარა და ბათუმი იმით არის განსხვავებული, რომ აქ არის სეზონური დასაქმება. ანუ ჩვეულებრივ დასაქმებას ემატება ეგრეთ წოდებული სეზონური დასაქმება, რომელიც თქვა აი ზაფხული, სექტემბერი, ნუ მაისიდან სექტემბრის პერიოდში და ამითი თქვა ის ახალგაზრდები, რომლებიც სწავლობენ, ის თქვა სტუდენტები თუ თქვა დამთავრებული კლასის მოსწავლეები, გარკვეულწილად დასაქმდებ ტურისტულ ობიექტებზე საქმდებიან, თქვა იგივე კაფე, რესტორნები, თქვა სასტუმროები და ასე შემდეგ. არა, ეს არის გარკვეულწილად დამატებითი შემოსავალი, თქვა, მაგრამ ნუ რუსეთ-უკრაინის ომმა ძალიან დიდი პრობლემები შექმნა, ну პირველ რიგში ახლა პრობლემები შექმნა თუნდაც იგივე მეორე მნიშვნელოვანი მიმართულების მიმართ, როგორიც არის თქვა ციტრუსოვანი კულტურების, აი მანდარინი და თქვა ეს ციტრუსების გასაღება, რა. Ну ნახოთ ახლა როგორ მოხდება, მაგრამ თავარი გამოწვევა დღეისათვის ეს არის მაინც მიღწევა ისეთი დასაქმებისა, რომელიც იქნება სტაბილურობის განსაზღვრელი, ანუ მოქალაქის სტაბილურობის განსაზღვრელი დასაქმება. რომელიც თქვა არ იქნება დამოკიდებული აი მოქალაქემ თავი უნდა იგრძნოს დაცულად პირველ რიგში და თავი უნდა იგრძნოს იმით რომ მისი შემოსავალი არის საკმაოდ მაღალი დონეზე. ამ ფაქტობრივად სამი მართველობა განვიხილეთ. კი ბატონო. ასლან აბაშიძის, მიშასი და ქართული ოცნების. აი რა არის საერთო და განსხვავებული ამ მართველობებში ბათუმში? კი ბატონო. კი, ეხლა ბათუმისათვის ეხლა განსხვავებული იმაში მდგომარეობს, რომ თქვათ წინა ორი მართლობა როგორც თვით მათთვის ერთო ის არის, რომ პოლიციურ რეჟიმს ემყარებოდა ძირითადად აბაშიძისა და სააკაშვილის მართლობა, დღეს უკვე აღარ არის ესეთი რეჟიმი, თქვათ გარკვეულწილად, არა, პოლიციური, ეგრეთ წოდებული პოლიციური რეჟიმი აღარ არის, მაგრამ საერთო ის არის, რომ ავტონომიურ რესპუბლიკასა და თქვათ თუნდაც იგივე ბათუმს უფრო მეტი მნიშვნელობა უნდა მიეთ, ანუ ავტონომიური რესპუბლიკა როგორც აი თქვა სახელმწიფოებრივი წარმონაქმნი თუ უფრო მეტი თქვა
tatvi fa unda sheileba arceti khelisnobzus es tatvi rashi gamoikhateba ai ra unda ikos ai mag autonomiurobis gamokhatveli kriteriumi ra ari kho ra nu albat upro ravitsi albat upro ari politikuri zala am politikuri idea romelis am autonomiurobas amițeps. Sto itkhos ro es minda akedan. Dghes dghobit ar ari vtkhat eseti zala roma vtkhat autonomiurobas garkvol saptkhes ukmnis. Magram maints me vfikrob ro autonomiurobas imdenat ar ugulisop rogorc ai respublikis autonomiurobas. Ramet ai martva titmartvel. Gasagebia titmartvel es ara martva ajarisav samet qolasaris problema. Me maints vfikrob ro ulad ajaras formalurad es aks. Aks autonom, magram me maints vfikrob ras itsit ai ajarai mitari ganqsvebul rom ajaras gaachni ai adgilobriu titmartvela gaachi autonomiuri respublikis martvelo. Amito visupro tamoukidebelia, magram ai ekhla avigot ra sva titmartvelobas tu avighebt ara inițiativa ar are titmartvelobebis ara. Anu garkveulcilat titmartveloba sheileba tanhats kondes, programats kondes gaceli, magram is inițiativoba, anu rashi gamoiqo tavadve unda tsamoigos ara. Aqara amkhri gamorcheulia imiti ro tu, tvat, municipalitetis titmartveloba ar gamoiqes, ragatsa inițiativas ukve autonomiuri respublikis martveloba sheudzlia garkveulcilat da tvat ragatsa tvitone ganakhortsilos es inițiativa, magram realurad ekhla ai procesi mainz unda iqos iseti ro titmartvelobidan modiodes qovelgvari tvat is tundats igive ganakhleba romeli ganakhlebats autsilebelia. Nu საქართველოს ეს საკმაოდ რთულია. ალბათ მე ვფიქრობ, რომ ეს მაინც იმ ძველი გადმონაშთიდან გამომდინარეობს, თუნდაც იგივე კომუნისტებიდან და შემდგომი მართველობებიდან, როცა ადგილობრივები ყოველთვის იყვნენ დამოკიდებული ცენტრზე, შეიძლება არც ყოფილიყვნენ, მაგრამ ისეთი წარმოდგენა არსებობდა, რომ თუ ვთქვათ იქ არ შეუთანხმებ რაღაცას, აქ ვერაფერს ვერ გავაკეთებ. თუ ვთქვათ ჩვენს მენტალობაში შეიცვლება რაღაცა, მაშინ შეიძლება უკეთეს შედეგებს მივახციოთ. Sănătate de mădloba, საინტერესო საუბარი. Mădloba, Peric. Cărgi kitho, sănătate cu argamo cuci. Rame საინტერესო cu arari se tiromene, tân vermi ar kitho ar da usui tân da arga guaxen. Aru erget, albat o jirita da de rășe să zile mădloba să arse bobda, metonacle bat amu uțurete, metonacle bat. Mădloba. Mădloba, Peric, mădloba.